Abara, acolo, tot ce radio, arde, dar tot arbu gitgent, magar gadacemas, colzi magar gadacemas. Gzađo, redini, ezoterico, zanzo, rodișaria, da, tako, stani, stat, moge sau me biti zvir, pa se povici romelo, debit holme, tot șabat, dres, hucat, bednier, dam șidobian, saham, zgisurep, ce intane, stat, mi vesal, bebi, anzo, rodișaria, saham, șidobis. Mi vesal, bebi, ce intane, ma curabel, sunt smenel, stam, nu, cu igrzno, baho, periodi, roce, daptolam, dav. Nele bebiscuri durma da, s-a tăiat amuzantul de a doua. Este lista noastră, și rătcoa unde, că în guacus carcoului perioadul lobit, scăvs, este cât mobilii nepten șehe băde, că n-am mici să fie pauzele, băt, că au aptrilip, că n-am acurabil, am smenel, dar a șehe bă am perioadă, cu care vici trot lis celim tău de băt, antenul bătu cu mi vdivert, să a halțul o perioadă am de da, celis și jamebis perioade are isra mokca 2022 წელმა როგორი იყო ეს წელიწადი ალბათ ეს უნდა შევაჯეროთ იმიტომ რომ ესე კი დღეს შევაჯამებთ ხომ 2022 წელს როგორც მივხვდი და რაღაცა კითხვა მაქვს სანამ შევაჯამებ ესე კი წინა გადაცემაში თქვენ გააჟღერეთ რომ 11:11 წუთზე მოკლედ აი რაღაცა ჯადოსნური დღე იყო და ჯადოსნური დრო როცა შეგვიძლია ჩავიფიქრო და ატყდა მოკლედ ერთი ამბავი ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდა წერდნენ მოკლედ ყველა პასუხობდი და დიდი მადლობა ამ დღისთვის და მინდა აღვნიშნო რომ ზუსტად 11:00 და 10 წუთზე გავიღვიძე. ხო, იმიტომ რომ ეს ზოგადად ძილი ძალიან მეყვარს და ალბათ ესეც რაღაცას ნიშნავს, ხო და აი მე მაინტერესებს უახლოეს პერიოდში, აი ახალ წლამდე 2023 წლამდე არის თორე კიდევ რაიმე აი ესეთი ჯადოსნური დღე, რომელზეც შეგვიძლია აღვნიშნოთ, იმიტომ რომ იმდენად დიდი ინტერესი გამოიწვია და იმდენად ჯერა ხალხს რომ იქნება არის კიდევ უახლოეს პერიოდში, რაც შეგვიძლია რომ ვუთხრათ ის რომ მოემზადონ. იცით რა არის, რომ ესეთი დღე ჩვენ გვხვდება 22 რიცხვში, როცა ჩვენ შეგვიძლია ასევე გარკვეული სურვილები ჩავიფიქროთ და ყველაზე ძლიერი შეგვიძლია აღვნიშნოთ, ეს არის 25 დეკემბერი, როცა ჩვენ წინ გვეულდება დეკემბრის პერიოდში, ასევე 17 დეკემბერს, 21 დეკემბერს სამყარო გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გარკვეული სურვილები ვაფორმიროთ და ამ შემთხვევაში ჩვენი სათქმელი მივიტანოთ დედამიწის იმ შრეებთან, საიდანაც იწყება ჩვენი სურვილების ასრულება, სწორი მობილიზაცია. Окей, ესეთ თარიღებს აუცილებლად გავაფრთხილებთ, მაგრამ თავარი რაც არის, თავარი ხარის 22, 21, ეს დღეები, რომელიც ხო წინ გვეულდება, ასევე ენერგეტიკულად საკმაოდ ძლიერი, მნიშვნელოვანი და გარდამტეხ როლს ასრულებს. Და 22-ში საათსაც აქვს მნიშვნელობა, როგორც ვთქვა, იქ ხონდა. Იქით როგორ არის იმისთვის, რომ კონკრეტული კოდი გაძლიერდეს, ასრულებს 22 საათსა და 22 წუთზე, ანუ 2 საათზე, ამ შემთხვევაში ირჩევა იგივე ციფრები, იგივე ენერგეტიკა, რომელიც გათვალისწინებულია. Სხვათა შორის, ეს არ შეგვიძლია რომ დავმალოთ, ყოველ დღეს, ყოველ საათს აქვს თავისი ენერგეტიკული მნიშვნელობა, აქვს თავისი მისია დავალება, ამიტომ ყოველი დღე არის ჯადოსნური, ყოველი დღე, როცა ჩვენ ვიღვიძებთ, მას კონკრეტული მნიშვნელობა აქვს. ამიტომაც შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ აი თუ საუბრობთ ესეთ სურვილების ასრულების დღეზე, არის ბევრი სხვა რაღაცების დღე. მაგალითად არის დღე, როცა ჩვენ შეგვიძლია ფული გადავითვალოთ იმისთვის, რომ ჩვენს ცხოვრებაში ბარაქა და წარმატება გაძლიერდეს. აი ამაზე ზუსტად ჩვენ ახლა საუბრობდით, რომ 19 ნოემბერს არის ახლავე გეტყვით 5 საათზე. შაბათს. Შაბათს 5 საათზე არის ესეთი საინტერესო დღე. სხვათა შორის, შემდეგ გადაცემაში მოდი შევეხოთ კვირის დღეებს და იმ პლანეტარულ ზემოქმედებას, რომელიც მას გააჩნია. ყოველი კვირის დღეც კონკრეტული ენერგეტიკის მატარებელია და ამიტომაც ჩვენ ამის ესე კი ჩვენ შეგვიძლია გამოვარჩიოთ დაგვეხმარება. რა თქმა უნდა, დაგვეხმარება იმისთვის, რომ გარკვეული გადაწყვეტილებები უფრო მარტივად მივიღოთ, აი მაგალითად პაემანზე წასვლისთვის ან პარტნიორთან, ახალ პარტნიორთან შეხვედრისთვის პარასკევი დღე. Ერთ-ერთ საუკეთესო დღეთ ითვლება. Ნუ, გააჩნია რა თქმა უნდა სხვა პლანეტარულ ზემოქმედებას, თუმცა პარასკევი დღე ბნებასთან ასოცირდება, სიყვარულთან, შესაბამისად აი ამ დღეს ასურველია ხოლმე რომ დავგეგმოთ ესეთი შეხვედრები. თამშვენიერი დღე არის, ხო, მეორე დღე მაინც ახლა შაბათკვირა, ჩემთვის ყოველი დღე შაბათია რადიოში, მაგრამ ხალხი ზოგადად შაბათკვირას ხო ისვენებს. ხო და შესაბამისად პარასკევი ყოველ პარასკევზეა, ხო, საუბარი როგორც. კი, ასევე 4 შაბათი, ეს დღე არის კარგი
oficialul șehodrebistis. A, oficialul șehodrebistis. Mola pare că va fi în suricutri, zelen cargat, da, martivat, ca am zis, holme, vin tot șabat. Argi, da, șabat, roiesc pulis, gada, turiste, mari, strabeci, ho, roiesc miuhte, nu e rame druari, concretul, roiesc, gada, e tvalon, da, e visat beuriara, ca eu rogor nu muhte, zelen. Ai zis, roiesc, gada, tula, șei, zileba, muhte, rogor za angarișze, ne hetra, șei, zileba, rari, zelen, sa intereso, arse bob se seti ambavi, romari se ti trebi, roca ahali barati, zicuscot, unde se ucue tot, unde se saba misat, elce ce ar se ti trebi, roca baratis, camuțul ahteba. Nu, imitiri, sad, ce un tanhaz guigrov deba, vihtit, anu, va da, riscasuli barati, ar aris, unde gamuțul. Unde gamuțul, ki, a se ti trebi arse bob, elce ce am azi smiuțet informația, radganze electronul, puli ucue da barate, bideam, și întrucât ești agroba, zirita da tehteba, holme, se ti electronul. Platforma e psa, se va mișca, da, mi-a spus, este rica sa acus herhebi, rogur și eleba gavazile, rogur sparatebis, a se tocat, a se tocat, dam za debata, uite, na sebe paroli șețula, saheli șețula, online, este tocat banke, bze, este tocat la perid, zelen, cargat, mă cunne, psa, nu mai da, psa, paroli șețula, da, baratistu, e tot nu mohte să mai intru. Ara, na het, ca na hlebebi, hteba, magali tetme, tertment și șețuale, ce msa barate, sistema asta este codebi romelit, masă mecană, de acolo adamian sa acus carcoli se ticipre bis ertoblioba romelit, mistuis pinansurit armate bis momentanie tundet. Iti trearis, tu ce narumușa opt, tu ce savardzel și vart udro, camoz olelebi, esrat, pe unde, gansa cu trebuie uțuleba sver muahtens, tum sau cu survili, misaru carcoli agace vișei cholos, zelen zilirat mokmedeps. Magra, adamian e romelit mușa opt, romelit sa cu carcoli și musavli scaro, da survile bi acut, sakmod mizan mimartuli, și aici le baro, mama înțeleg niciunul lovani roli și asrus, mat, țarma te bis mihceva și tundet, zogadet și ei nerciun nis, rața acut, am ca izar dot is. Ehlat, că n-ar nici de tertmet și șețualet, da, ehla vinci smesa iam informația, zvincarico, da, rodi și uzi, viața mașină șețualet. Ați ucă december și goc să se titarehi, esaris uțta erti decemberi, uțta huti decemberi, roțe și gilietrom, tu când barate bi sistema așa ți-o alt, când noți copilove bi gana ahlota așa și înde, cam tot măs decembris perioadă, să cum unta debitiar. Mai n-am de jobi, rău tavișe vicavot. Mă cam de rat, cum de jobi tavișe vicavot. Talian gar. Ger upit. Ხო, ესე იგი, შაბათს ნებისმიერ დროს შეგვიძლია ფულის გადათვლა. Არა, შაბათს ნებისმიერ ამ შაბათს არის კარგად, ხო? აა, ანუ ამ შაბათ დღეს 5 საათზე, ხო, 5 საათზე, ესე იგი შეგვიძლია. შეგვიძლია თუ მაგალითად გვაქვს თანხა ანგარიშზე გამოვიტანოთ და ისე შევიტანოთ, ესეც გარკვეული გადათვლის მექანიზმი არის, ამიტომაც არა უცლებელი სრულად გამოვიტანოთ, საკმარისი იქნება, რამოდენიმე კუპიურა გამოვიტანოთ, თავიდან შევაბრუნოთ, ესეც ენერგიის განა ხლებას ხელს შეუწყობს, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ძალიან კარგი. Კონკრეტული მოქმედებები იზიდავს ენერგიას, მსგავსი იზიდავს მსგავს. მოქმედებები, რომელსაც ჩვენ ვასრულებთ, ყოველთვის იძლევა გარკვეულ შედეგებს, ამიტომაც რატომაც არა. ვისაც სურვილი აქვს, რომ თავის თავი გააუნჯობესოს, გააძლიეროს, წარმატება მოიზიდოს, ესე ძალიან კარგია. მე სატელევიზიო ეს ვახსენე და ჩვენს მაყურებელს და მსმენელსაც აუცილებლად ინფორმაცია მოაწოდოთ, რომ მოაზოდეთ ფურცლები და ფოტკარა შემდეგისთვის ფოთლები მანდარინის ხის, იმიტომ რომ შემდეგ წელს მანდარინის ფოთოლი იქნება ძალიან ძლიერი წარმატების ენერგიის მომტანი, მისი არომატი ზოგადად წარმატების მომტანია ზოგადად, მაგრამ ამ წელს 2023 წელს ამას აქვს გარკვეული მისტიური დატვირთვა, ამიტომაც გადარეკეთ სოფლებში, გადარეკეთ თქვენს ახლობლებთან, ყოფებთან და თუ ამის შესაძლებლობა გაქვთ, აუცილებლად გაუნაწილეთ. ესე იგი შემდეგი 4 შაბათისთვის ჩვენი ასე ვთქვათ აი ამ რიტუალი ის რო შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს დაგვჭირდება. ამას უფრო დეკემბერში შევთავაზებთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მანდარინის ფურცელი, ფოთოლი, ფურცელი შესაბამისად ის რაც არის, ერთი ცალი ერთ ადამიანს მთელი ხე არ გაკრიფოთ, აუცილებლად ერთი ფურცელი არის საკმარისი, შესაბამისად ეს დაგეხმარებათ იმის რომ გარკვეული საინტერესო რიტუალური მოქმედება ჩვენთან ერთად ჩაატარო. ესე იგი ჩვენ ამ ყველაფერს წარმოვადგენ დეკემბერში, ხო? როგორც მეუბნები. აუცილებლად.
Zarmova Dgent, Rache Hebe, Hloko, Uretas, Uts, da, Samcels, Samcels, Sheva, Jamep, Testelica, Dizelin, s-a interesat numărul Guri Codit, Itzreba, Sari Švidiani, Čon Vicitrom, Švidi, Zarmata, Bismum Taniaris, Sari Simbolo, Mukmede, Bisa, Zarmata, Bisa, Karukovlat, Samotris, Karepsat, Edzahiani, Mit. Simșvidis momentan, mokmedebebis, romelsat tsarmateba moaqs, es aris mogzaurobis periodi, zalyan kargi, es aris ojakhis shekmnistvis zalyan kargi periodi, finansuri ganakhlebebistvis zalyan kargi, aseve zogat tendentsiebze mokmedeb samqaroseulat, rats imas nishnavs, rom sazgrebshi upro martivat sheileba ro gadaadgileba dashvebuli iqos, mogzauroba upro martivat tsarimarteba, kavshirebi diplomatiuri სხვადასხვა ქვეყნებს შორის უფრო მარტივად და ჰარმონიულად დამყარდება და ზოგადად შვიდიანი სიმბოლოა იმისა, რომ ვინც ჩქარობს, ვინც იჭერს წარმატებას, ის ყოველთვის ამ წარმატებას აღვივებს და იღებს ძალიან ძლიერ შედეგს, იმიტომ რომ პერიოდი იქნება ძალიან მოქნილი, ძალიან სწრაფი, განვითარებული, მაგრამ აქ ჩვენ გვჭირდება ის, რომ ვიყოთ ასევე გაფრთხილებულები და მოდარაჯეები აი ეს პერიოდი როდის დადგება, იმიტომ რომ ადამიანები, რომელიც ძალიან ეს თქოთ არა აქტიურები, ვერ ხედავენ ამ შესაძლებლობებს, შეიძლება წარმატება მათ ხელიდან გაუშვან. რადგანაც ურთიერთობების კუთხითაც შემდეგი 2023 წელი ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს, იმიტომ რომ ერთგვარად ეს არის დაოჯახების და სტაბილურობის ახალი კერის, ახალი სახლის, ახალი კარგი წელი არის, წლის პირველი ნახევარი, ეს არის მეშვიდე თვემდე. და ბოლოს გართულდება, ანუ მეშვიდე თვემდე, შემდეგ ცოტათი სირთულეები გვეულდება, როგორც პოლიტიკურად, ასევე სამყაროსეულად, ანუ არც ისე მარტივი ამბები დგას ჩვენს წინ, გამოწვევებს გვიმზადებს სამყარო და შემდეგი წლის მანძილზე ნარჩუნდება ეს ტენდენციები, რომელიც არ არის ხელსაყრელი, მაგრამ წლის პირველი ნახევარი გვაძლევს იმ საშუალებას, რომ დავიბევოთ, გავამყაროთ, დავასტაბილუროთ ჩვენი ზოგადი ფონი, ზოგადი მდგომარეობა, შევქნათ სარჩო და სანოვაგი იმისთვის, რომ იმრთულ პერიოდებს, რომელიც წლის მეორე ნახევარში გვეულდება, მარტივად გაუძლოთ. Arse ალბათობა იმისა, რომ ფინანსური, ასე ვთქვათ, სამყარო, ფინანსური ბირჟები გარკვეულად განიცდიან გარკვეულ რისკებს და ვარდნებს შემდეგი წლის მეორე ნახევარში. ეს იმას ნიშნავს, რომ ფინანსური კუპიურა შეიძლება შეიცვალოს ახალი ფულით, შემდეგ წელს ამის, ასე ვთქვათ, მიმართულება, ამის საჭიროება უფრო აქტიურად დადგეს და პირველ, ასე ვთქვათ, გენერალურ რეპეტიციას გავივლით, თუ როგორი იქნება ჩვენთვის ახალი მეშვიდე თვის შემდეგ. ამიტომაც მოემზადოთ სამყარო გადის ცვლილებებს და ჩვენ იმ ცვლილებებში შევდივართ, რაც ბოლო სამმა წელმა მოგვიტანა. 2020 წლიდან სამყარო გადავიდა ახალ ენერგეტიკულ ველში. 2022 წელი იყო ის გზა ჯვარედინი, ის გზა გამყოფი ენერგია, რომელიც ჩვენ გვამზადებდა და გარკვეულ რეპეტიციებს გავდიოდით ამ პერიოდში, როგორი იქნებოდა ახალი სამყარო, განახლებული ენერგიები, როგორ გამოვცდით ამ სამყაროში ჩვენ თავს და ჩვენ შევატყვეთ, რომ არც ერთული ყოფილა ამ სამყაროში ცხოვრება და ჯერ კიდევ ვერ გავაცნობიერეთ, რა შეიცვალა ჩვენ სიკვდილი და რატო შეიცვალა. ამჯერ ძალიან ბევრი რაღაც შეიცვალა, ადამიანები სხვანაირად აზროვნებენ, სხვანაირად ფიქრობენ, შეიცვალა დამოკიდებულებები სამყარო გადადის განახლებულ ენერგეტიკულ ველზე და ჩვენ ამ სამყაროში. იცით რა, უკეთესობა, უარესობა სიახლეა. ყოველთვის ახალი რაღაცნაირად ჯობია იმას, რაც იყო. რაც შეეხება პოლიტიკური თვალსაზრისითაც, ეს სიახლეები აუცილებლად შეეხება და ჩვენი ის ქარიზმატული ლიდერები, რომელიც ზუსტად ამ პერიოდში, შემდეგი 2023 წლის მანძილზე ჩვენ ვნახავთ, მოხდება ისე, რომ ბევრი რამ ისეთი კურსით შეიცვლება, რომ ჩვენთვის უცნობი იქნება აი ამ მოვლენებში, როგორ შეიძლება საერთოდ გამოიხატოს ის ლიდერი, რომელსაც შეიძლება გავყვეთ. თუმცა კარგ ამბავსაც გეტყვით, რომ ძალიან დიდი სიახლეები გველოდება შემდეგ წელს, ისეთი სიახლეები პოლიტიკურ ფლანგზე, რომელსაც ვერ წარმოვიდგენთ დღეს, და ეს ნიშნავს იმას, რომ ახალი ადამიანები მოდიან
ან მოდიან ისეთი ადამიანები, რომელიც იმალებიან ორი ადამიანის შეთანხმების უკან და შესაბამისად შემდეგ როცა ეს ამბავი გასკდება, გაირკვევა, ჩვენთვის იქნება კიდევ ერთი საინტერესო თავგადასავალი, მოხდებით რომ სურპრიზები კი. 2023 წელი გვთავაზობს ახალ გზებს, ახალ შესაძლებლობებს და რაც იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი ცუდი, ნეგატიური და არასასურველი უნდა დავტოვოთ ამ წელს 2022-ში. ამიტომაც 15 დეკემბრამდე არის პერიოდი, როცა ჩვენ გვაქვს უნარი, რომ ყველა ის სიცუდე, ყველა პრობლემა, ვალდებულება, ვალები, ნეგატიური ადამიანები, ტოქსიკური ურთიერთობები, დაუმთავრებელი საქმეები ჩავაბაროთ წარსულს. ამიტომაც სრული მობილიზაცია, გადახედეთ თქვენს ესე ვთქვათ ტელეფონს, ნომრებს, რომელიც იქ არის და ყველა ადამიანთან გაიხსენეთ, რამე ხوار დაპირდით ისეთი რაც გასაკეთებელი გაქვთ. თუნდაც მარტო ციგნი ხوار უნდა გეთხოვებინათ მათთვის ან რაღაცა ხომ არ შეპირდით წვრილ მანიც კი. ეცადეთ რომ ეს საქმეები დაამთავროთ, დახუროთ, ვინმე შეიძლება შეხვედრა დაპირდით, ვიღაცა შეიძლება გარკვეული ფინანსური დახმარება ან რაღაც, ნუ ყველა ის პირობები რომელიც გვაქვს უნდა ავასრულოთ. ვეცადოთ რომ მაქსიმალურად ის ტოქსიკური ურთიერთობები რომელიც დასამთავრებელია და უკვე მივიჩნევთ რომ ეს უნდა დამთავროთ, ეს დავამთავროთ და ეს ყველაზე კარგად ხდება მაშინ როცა ჩვენს მეორე ნახევარს რომაც გაგვამწარა ვუსურვებთ რომ ის იყოს ბედნიერი, იპოვოს ახალი პარტნიორი და იქ იპოვოს საკუთარი თავი, ანუ პოზიტიური მოსურვებით უნდა დავემშვიდობოთ. ანუ პოზიტიურად ვემშვიდობებით. პოზიტიურად ვემშვიდობებით, რა თქმა უნდა. მსგავს ადამიანებს. ყველა იმსახურებს ბედნიერებას და თუ ჩვენ ხედავთ რამ ადამიანს აქვს სირთულეები, გაჭირვება, პრობლემები, ფსიქოლოგიური, ენერგეტიკული, ემოციური მნიშვნელობა არ აქვს, რატომაც არ უნდა ვუსუროთ, რომ იქნება იპოვოს ერთი მეორე ნახევარი, ვინც მისთვის იქნება დამხმარე და ხელი შემწყობი, თუ ჩვენ ამას უკვე ვეღარ ძლებთ. ამიტომაც ასევე ტოქსიკური ურთიერთობების დამთავრება ხდება 2022 წლის 15 დეკემბრამდე, ამის შემდეგ უკვე იწყება 2023 წლისთვის ისეთი მზადება, რომელსაც ქვია სურვილების ჩაფიქრება, მომზადება, უკვე მიხვედრა რა გვჭირდება, რა უნდა დავგეგმოთ, იმიტომ რომ 2023 წელი ისევე სწრაფად გაივლის, ისევე სწრაფად ჩაიფრენს, როგორც 2022 წელი. და ეხლა უფრო განსაკუთრებით გრძნობ ხოლმე, რომ ძალიან მალე გადის დრო. ძალიან მალე გავა 2023-ში ეს დრო. რადგანაც 2023 წელი არის ქურდობის პერიოდი, ქურდობაში გულისხმობ რას, რომ მომრავლდებიან ენერგოამპირები, მომრავლდებიან ადამიანები, რომელიც თქვენ ზე მოუნდება თავისი ცხოვრების აწყობა, ასევე ხო, მაგრამ აი ესეთ ადამიანებს, ესეთ ტოქსიკურ ადამიანებს ნელ-ნელა იმატებს ხო მათი რაოდენობა ყოველწლიურად, როგორც მე მივხვდი, ანუ ეხლაც არიან, მაგრამ შემდეგ წელს უფრო მეტნი იქნებიან და აი ესეთ ტოქსიკურ ადამიანებს როგორ უნდა გაუმკლავდეთ? უნდა ამოვიცნოთ პირველ რიგში, ამოვიცნოთ, შემდეგ უნდა უთხრათ რომ კარგად იყვნენ. ანუ პირდაპირ ჯობია ადამიანს? აუცილებლად კი, რა თქმა უნდა. Ну, რა თქმა უნდა, განისაზღვრება სარგებელი ორივე მხრის, თუმცა ამ შემთხვევაში ტოქსიკური ურთიერთობები აფიორა შემდეგ წელს, როგორც ფინანსური, ასევე ურთიერთობების კუთხით და ზოგადად მოტყუების ტენდენცია, გალამაზება, სწორად შეფუთვა და ესე ვთქვათ, ცუდი ნივთის ლამას ყუთში მოთავსება და ამის მოწოდება მოხდება. ამიტომაც აი ამაში ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, არ უნდა უყვეთ შემდეგ წელს იმ გაფერადებულ მზეებს, რომელშიც შეიძლება შავი მთვარე იმალებოდეს. აჰა, გასაგებია. კი ბატონო. წლის ესე ვთქვათ, მთავარი ნიშნები არიან ვერძი და კურო და პრინციპში აქეთან შეგვიძლია დავიწყოთ, იმიტომ რომ მათ წარმატების ენერგია მთელი წლის მანძილზე აძრევთ იმის საშუალებას, რომ მიაღწიონ იმ სურვილებს, იმ ჩანაფიქრებს, რაც მათ სურთ. განსაკუთრებით შეგვიძლია აღვნიშნოთ ასევე ტყუპები, რომელშიც ბოლო პერიოდის მანძილზე მათ ჰქონდათ ესეთი რთული პერიოდი, როცა გადაწყვეტილებების მიღება ისე არ შეეძლოთ, როგორც მათ სურდათ, ცოტათი თავს იკავებდნენ გარკვეული აქტივობებისგან, აი არ გრძნობდნენ იმ ქარიზმას, იმ ენერგიას, რომელიც მათთვის ჩვეული არის. ამიტომაც 2023 წლის აპრილამდე შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ მათ ეს ენერგია დაუბრუნდებათ და მისცემთ იმის საშუალებას, რომ გადადგან სწორი ნაბიჯები და მიიღონ სწორი გადაწყვეტილებები, ასევე ტყუპებისთვის, ვინც ჯერ დაოჯახებულები არ არიან და ეძებენ პარტნიორებს, მარტო
მარტის და მაისის, მარტიდან მაისამდე არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი, ამიტომაც ყურადღებით. ყურადღებით ჩემო ტყუპებო, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი პერიოდი. ანუ აქ ჩანს იმის, რომ გაბედნიერდნენ და ნახონ თავიანთი ბევრი ნახევარი. მე შევდე მათ ბევრი საინტერესო აქტიური პერიოდი ელოდებათ, სადაც საშუალება აქვთ რომ გაამართლონ თავიანთი სურვილები. აი ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ გადავდივართ კირჩხიბზე და კირჩხიბებს უწევთ შემდეგ პერიოდის მანძილზე, ასევე დადებითი პერიოდები, უფრო ეს არის მარტის შემდეგ, მერვე თვემდე, როცა მათი ფინანსური ენერგიაც აქტიურია, როცა მათი წარმატებები და გუნებრივი შესაძლებლობები იზრდება, ისინი ხედავენ გამოსავალს რთული სიტუაციებიდან, ისინი აღწევენ მოლაპარაკებებს საქმიანობაში, ამიტომაც ეს პერიოდი ზუსტად რომ აღნიშნოთ მარტიდან მე-7 მერვე თვემდე უნდა გამოიყენონ აუცილებლად, რომ მიიღონ ის, რაც მათ სურთ. განსაკუთრებით ჩვენ ხა გადავიდეთ ლომებზე, იმიტომ რომ ცოტათი რთული პერიოდი ელოდება, თუმცა სიტყვა რთული არ მიყვარს, ამიტომაც ესე ჩავანაცვლებ, რომ წლის ბოლოს გაუხარდებათ ლომებს, რომ ეს წელი დამთავრდა და იქნებ ძალიან ბედნიერები იმითი, რომ ეს წელი როგორც იქნა ჩამთავრდა. აქვთ გარკვეული სირთულეები, გარკვეული გამოწვევები, რაც ნიშნავს იმას, რომ ამპარტავნება, გაფერადება, თავის გამოჩენა, გადამეტებული ემოციები, ხელისშემშლელი ამპარტავნება შეიძლება მათთვის იყოს ძალიან დამთრგუნველი შემდეგ წელს და არეპატიოთ ის, რაც ამდენი წლის მანძილზე მათთვის მსუბუქად და მარტივად გამოდიოდათ. შემდეგ უკვე წლის მეორე ნახევარში ესეთი პრობლემა უდგება ქალწულებს, უფრო მე-10 თვიდან წლის ბოლომდე უკვე ქალწულების ესეთი კონფლიქტური ურთიერთობები გაიზრდება და ამიტომ ქალწულებსაც მერე უფრო კარგ რჩევებს მოგცემთ. გადავიდეთ ლომების იმ მნიშვნელოვან პერიოდზე, რომელიც მათ ელოდებათ მე-6 თვიდან თითქმის მე-10 თვემდე. ო, რა სასწაულები ხდება ლომებო თქვენ ცხოვრებაში. ყველა სფეროში თქვენ შეგიძლიათ რომ გაამყაროთ საკუთარი ამბები, ოღონდ იცოდეთ რომ ყველა შეიძლება რომ მოგატყუოთ, გზიდან აგაცინონ, ასე თქვათ, გარკვეული სირთულეები დაბადონ ამ პერიოდში. ამიტომ ხანდახან უნდა გაჩერდეთ, დააკვირდეთ პროცესს, შეამოწმოთ რომ ჯანმრთელი პროცესია, შეამოწმოთ რომ ეხლა თქვენ კარგად გრძნობთ თავს და აი მერე ისე გადახარშული, გადახალისებული ინფორმაციით გააგრძელოთ, ესე ვთქვათ, ცხოვრება, მოქმედებების ის ერთობლიობა, რომელიც მაშინ დაგჭირდებათ. გადავიდეთ ქალწულზე, ეს ნიშანი შემდეგი წლის მანძილზე არ უნდა იყოს სხვა ადამიანებით დაკავებული, არ უნდა, ესე ვთქვათ, დაიმკვიდროს ისეთი რაღაცები, განხილვა, კონფლიქტები, ეს თავის ზოგადად ქალწულები, ვისაც ვიცნობ, არავინ არ არის კონფლიქტური, თუ ეს მიმეჩვენება. კონფლიქტურები არ არიან, და ესენი არიან ეჭვიანები, რომლებიც კონფლიქტს წარმოქმნიან და ტოვებენ კონფლიქტს სხვა ადამიანების. კონფლიქტის ზონას, ხო? პროვოკატორები შეიძლება ესე მარტივად რო ვთქვა, ნუ რა თქმა უნდა, ყველა ქალწულს არ ეკუთვნის, თუმცა მანდილის ჩაგდებაც იციან და მის გამოც შეიძლება ბევრმა დახოცოს, ესე ვთქვა, ერთურთი. ამიტომაც პირველი პერიოდის მანძილზე მაქსიმალურად უნდა მოერიდონ აი ამ სხვების რესურსები გამოყენებას, უნდა მოერიდონ იმას, რომ სხვა ადამიანებისგან არ მიიღონ ნეგატიური ენერგიები და მათ სტატუს აუცილებლად უნდა გაუფრთხილდნენ, იმიტომ რომ შემდეგ პერიოდის მანძილზე მათი განახლების პერიოდი დგება და ეს განახლება მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ასევე ცოტათი რთული პერიოდი ელოდებათ მორიელებს, იმიტომ რომ მორიელების ეს აგრესიულობა, ემოციურობა, იმპულსურობა და ეს შენარჩუნება იმ სიცუდეების, რაც წინათ მოხდა, მათ ხო ესეთი უნარი აქვთ, დაიმახსოვრონ რაღაცეები, ხელს შეუშლით, ამიტომაც მორიელებო გირჩეთ, სასწრაფოდ წლის ბოლომდე განთავისუფლდეთ ყველა წყენისგან, ყველა იმ სიცუდისგან, რომელიც აქამდე დააგროვეთ და განახლებული სუფთა გულით და გონებით შეხვდეთ შემდეგ წელს და აი ამ შემთხვევაში თქვენ გელოდებათ სრული ფეირვერკი, სრული წარმატება, სრული კეთილდღეობა და განსაკუთრებით წლის მეორე ნახევარი, ეს არის მე-10 თვიდან დეკემბრამდე, გელოდებათ ისეთი მოვლენები, რომელიც ძალიან გაგახარებთ, ძალიან
Dacam șuidepta im coala persoană, dacam de gindoda tropulum de migiuanet, ședegi genahat, auțelebat ședegi anic, nebam șuldos, ne bistuiset, sotati sa intereso periodiari, simitom romat, elodebat garcouli, nesetcat pasuhizgebat, arsulze, mokmedebebze, magram, coala zicar greța, simitavi subtabien zime negativuri, ze mokmedebebizgan, da, șesadzilul baezilevatrut, avea antimiznebi, hirebule, pasulube, bigamartul, țin să aibă un talent de săcme, vita să aibă mizne, mi-așteptând cânsa cu trebuie cărgi perioade arisma tuis ianuarie, dan februarie, dat ceris meur năxevriden, polu năxevri, este cât esaris metert mete, metor mete, tuis perioade, rad ce heba chwens este cât merț colaps, dan. Vai mi merț colaps, șeile bara metal că cent tuis la cent, dar nu cărgat maxaudes. Ha, merț colaps rad ce heba ce dati camutste belde. Bad pirul perioadă, ci amitomat martam de zile unde am obținut din sacutar tău, sau unde gădat că n-ați activuri neabijebit sulebe bim toro zile un beuri, şemot havaze bai knebat beuri tune bai knebat dar sam caroit xosru gaieti pasuchi cu ala persel zacam de dașaved cam ostorit tu cani tavi gaiet msa juli tu cani tavi sa tu cani fiton tu arginetros cu ma gaksajot amitomat pirveli perioadă ismanzul zic ansa cutrebit martam de modici sa tu cat ca obținut din tău mere, șegile trebuie aușfat, este cu atât huza aușfat, aprevidet cu niți armate bis perioade, îți trebuie să-l izbolum de ucue, ai am gastore boli energetici, șegile trebuie mi-axio timp de asta hul, mizneb, srat cu un gaut. Tavare risca ai tolit să-ți zici ce vei unda mirot, uprosada mene, vis mous minut, da ikne prazget cu anise tahals, rat cu un twist. Ikneba ძალიან საჭირო რჩევა. Და გაითვალისწინოთ პირველ პერიოდში, ისე ვიმეორებ, მარტამდე მომხდარი ამბები თქვენს მთელ წელზე გამოახდენ ზემოქმედებას, ამიტომაც მარტამდე იყავით წინ დახედულები, რომ რამე ისეთი არ გამოგეპაროთ, რაც მეორე ცოტა ცუდად იმოქმედებს და ასევე თევზებსაც შემდეგ წელს მსგავსი გამოცდების ჩაბარება მოუწევთ, უბრალოდ მარტის შემდეგ ხდება ეს წლის განმავლობაში და არ უნდა ჩაყვინთოთ მოთევზებობ, სკერზე არ უნდა დაეშვათ, პირიქით უნდა შეინარჩუნოთ წყლის თბილ დინებებში მოძრაობის უნარი, რომ არ დაკარგოთ იმ კურსით, იმ ტალღით მოძრაობა, რომელსაც აქამდე მოძრაობდით, იმიტომ რომ ბევრი დაგიპირისპირდება, ბევრი ეცდება თქვენს მშვიდ ბუნებაში შემოიტანოს ესეთი მღელვარების ფონი, არ დანებდეთ, იმიტომ რომ შემდეგ წელს მთავარი არის, მთავარი მიმართულება არის, ან თქვენ გახდებით სურვილების რეალიზების, ეს თქვით ჯინები, რომელიც ჯინი ხო თავის სრულებს ასრულებს, აქვთ უნდა რომ მიაღწიონ ყველა იმ სურვილს, რაც აქვთ, ან თუბსკერზე დავლენ, შესაბამისად ეს იქნება ძალიან ძიმე განცდების და ემოციების ამბავი. მთელი წლის მანძილზე თევზებო, ეცდებიან რომ პროვოცირება გაგიკეთონ, გამოგიწვიონ, გაგანერვიულონ, გაღშფოთონ, თუ ამას ვერ მოახერხებენ, იქნებით კლდე, იქნებით წარმატების ქვაკუთხედი, ამიტომაც გაუბრწყლდეთ თქვენს ნერვებს და მოიცილეთ ყველა ის ადამიანები ვინც ნერვებს გჭირდან ცოტა ხნით შეამცირეთ მათი აქტივობა თქვენს ირგვლივ, იმიტომ რომ თქვენი წყობიდან გამოყვანა შემდეგ წელს მარტივია და არ მისცეთ ამის უფლება, რაც შეეხება ვერძებს, ისევ და ისევ დაუბრუნდეთ მათ წლის პირველი ნახევარი მეექვსე თვემდე ყველაფერი ის, რაც მათ ჭირდებათ, წარმატების პლანეტები მათ მხარს უჭერენ, ამიტომაც ჩემო ვერძებო, შეგიძლიათ რომ თქვენი შეუდრეკელი რქებით მიაღწიოთ ყველაფერი იმ დასახულ მიზანს, რაც თქვენ გჭირდებათ. Წლის განმავლობაში, თქო წლის ბოლომდე, ჩვენ კიდევ უფრო დაცრულებით მოვყვებით ამ ზოდიაქოს ნიშნების შესახებ. Და არის თუ არა ის ზოდიაქოები, ანუ თქო რამოდენიმე, რომლისთვისაც უფრო ყველაზე მეტად განსაკუთრებული და წარმატებული წელი იქნება 2023. როგორ დააღვნიშნეთ ჩემ ფავორიტები შემდეგ წელს არიან ვერძი და კურო. Და ტყუპებზეც ხო ხო საუბარი? ტყუპებიც კი, მაგრამ ნუ ეს ფავორიტები. თქვენ ვერძი ხართ? აბა რა? ხო, გაგიმართლა. მე მერწყული. კი, მერწყული. ესე იგი მარტამდე გვაქვს. ფრთხილად უნდა იყოს. ფრთხილად უნდა ვიყოთ და ბომები, მერწყულები და თევზები. შემდეგ წელს. დანიშნულია ზოდიაქოს ნიშნებისთვის წელი მეტწილად დადებითი.
გასაგებია. დიდი მადლობა. შემდეგი ჩართვა უკვე ჩვენს რადიო მსმენელებს დაუძმოთ ხომასია. დაწვრილები ზოდიაქოებს ჩვენ აუცილებლად შევეხებით, არა ერთხელ, ორი და დავითვალისწინოთ ისიც, რომ ეს არის ზოგადი ტენდენცია, ზოგადი პროგნოზი, შესაბამისად ყველა ადამიანს აქვს თავის დაბადების თარიღი, მონაცემები, რომელიც მიხედვით ხდება მისი პერსონალურად წლების განსაზღვრა. რა თქმა უნდა, ზოგადი ტენდენციები ყველაზე მოქმედებს და გასათვალისწინებელია ერთნიშნულოვნად, თუმცა ინდივიდუალურად შეიძლება ბევრად უფრო საინტერესო ამბები გავიგოთ, ამიტომაც თქვენ რადიო არ დაიდარდო ამის საშუალებას. გაძლევთ, შეგიძლიათ დარეკოთ, გითხრათ თქვენ ტელეფონი, თქვენი დაბადების თარიღი და ჩვენ შევეცდებით, რომ შემოგვიწოდოთ კონკრეტული რჩევები. ესე იგი, ძალიან ბევრი SMS-ი მოდის და რამოდენიმე ამოვიკითხოთ. 24 რაღაცა როგორი ციფრებია? 24 1984 წელი. Tia Manijashvili, ჯამრთელობა და იღბალი აინტერესებს. Აი მე ოთხიანები როგორ მიყვარს და აი რაღაც რომ ამოვიკითხე, რაღაც მესია მომნასავით ეს 24-04-84 წელი, Tia Manijashvili, ჯამრთელობა და იღბალი. Კიდევ ერთხელ აი Viber-ზე გვეკავშირდება ძალიან ბევრჯერ ქალბატონი ეკა და მინდა გითხრათ რომ Viber-ით ვერ გიპასუხებთ, ვერ გაგიყვანთ პირდაპირ ეთერში, ერთადერთი შეგიძლიათ მოგწეროთ დაბადების სრული თარიღი, სახელი, გვარი, კითხვა კონკრეტული და გაგცემთ პასუხს. თუ გსურთ რომ პირდაპირ ეთერში შემოგზანდეთ, მაგ შემთხვევაში დაგვიკავშირდით ტელეფონის ნომერზე 2-17-57-57. Rece heba 24-04-1984, შემდეგი წელი აქვს ძალიან კარგი. Იმიტომ რომ კითხვა რა შემდგომარეობდა აღარ მახსოვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში წლის ზოგადი ტენდენცია არის წარმატების მომტანი. ჯამრთელობა ეწერა თუ არ ვცდები და იღბალი. Და ბევრი ჯამრთელობის პრობლემა შეიძლება აი ამ პერიოდის მანძილზე გამოსწორდეს, გამოთავისუფლდეს, მიჩნეული იყოს სწორი დიაგნოზი, მივიდეთ სწორ დასკვნამდე, ამიტომაც ჯამრთელობის მდგომარეობის გამოსწორება უფრო მარტივი იქნება. რთული პერიოდი, ანუ საფრთხილო თვეებია, ესე შეგვიძლია გამოაცხადოთ, ეს არის აპრილი და მაისი, ხოლო დადებითი პერიოდები არის უკვე 6, 7, 8 თვე, ამიტომაც გამოიყენეთ ეს პერიოდები იმისთვის, რომ თქვენ ცხოვრება დადებითი მიმართულებით შეცვალოთ. მოგიწევთ შემდეგ წელს ცოტათი მსხვერპლის გაღება იმისთვის, რომ თქვენი რაღაცები გამოასწოროთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს დაგეგმილი სამყაროსეული მსხვერპლი იქნება პოზიტიური წლის დასაწყისი. Და აი ეკა შეგვეხმიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ გვიკავშირდებოდა. კარგია რომ მოისმინეთ ის, რაც აღნიშნე. მოგესალმებით, კომენტარშიც დავწერე, აქაც გთხოვთ შორეული იტალიიდან. ვარ 27-02-1974 წელს. შვიცაცა და 30 წუთზე დილით დაბადებული თევზი. დღემდე მივედი თავს უამრავი პრობლემით, დატეხილი უამრავი პრობლემით. ამჟამად ვარ ემიგრანტი, მაინტერესებს 2023 წელი, ოჯახური მდგომარეობა, რას მიმზადებს 2023 ფინანსურად, მოკლედ როგორი წელი იქნება. Ну, ოჯახური მდგომარეობა და ფინანსები. Ну, როგორი რაღაცა არის, დაბადების თარიღში ჩანს სირთულეები, რომელსაც ეს ადამიანი, ასე ვთქვათ, ებრძვის და უწევს რომ გადალახოს. შემდეგი წელი მისთვისაც არის კარმული პერიოდი, რაც იმას ნიშნავს, რომ დიდი და მნიშვნელოვანი ცვლილებების მიღება მოუწევს. ამიტომაც ეს ცვლილებები როგორი მიმართულებით წავა, დადებითი მიმართულებით თუ პოზიტიურით, არის იმ გადაწყვეტილებებზე, რომელიც მიღებული იქნება ამ ადამიანის მიერ. მე შემიძლია ვუთხრა, რომ წლის პირველ ნახევარში, მარტი, აპრილი, თებერვალი, ეს არის პერიოდი, როცა მომდა დაასრულოს, დაამთავროს ის ტოქსიკური ფონი, რომელიც მას აქვს, ხოლო შემდეგი პერიოდი უკვე 6, 7, 8 თვე მისთვის იქნება დადებითი, ამიტომაც თუ რამის გაკეთება უნდა, თუ რამე ცვლილება უნდა, თუ ფინანსური, თუ ოჯახობრივი და ასე შემდეგ, გაუმჯობესების კუთხით ენერგიის მიმართვა უნდა გააკეთოს უკვე მეორე ნახევარში. და რაც შეეხება პირველ ნახევარს, თავნა შეიკავოს გადაწყვეტილებების მიღებისგან და მაქსიმალ
საკმაოდ მინიმალურ უნდა იყოს ის ფორიაკი, რომელიც მას აქვს. იმიტომ რომ პერიოდი აძლევს ამის საშუალებას, რაც შეიძლება, რადგანაც ეს ადამიანი არის თევზების ზოდიაქოს ნიშანი, ზუსტად თებერვლის მარტის პერიოდში, ის ამბები, რომელიც დღის წესრიგში დადგება, ყურადღებით აღიქვას და დაიწყოს მისი გამოსწორება, რომ საბოლოო ჯამში ერთხელ და სამუდამოდ ამ პრობლემამ ის Am spus că e saubrot. Mă gândesc că am băbia Facebook, ziar mi-a fost bianzor, colas minda, colas minda, rotave, hvarote, scolo, periat, cu darga, mova, minda, avrișo, sunt ovelot, șabat, smego, prebaș, ghidia, ce mă guert, tet, arda i dar dosete, și gadece, mag, zađu, aredini, ma dubaru, mag, te urob, ghidia, ce mă gadece, mata, oltis, elodevit, da, scoteșoris, rabodeli, vedristin, momceles, SMS, vehar, polob, ძალიან დიდი პრობლემა გააჩნდა ქალბატონს, საღამოს ეთერში ვიყავი და აი შევპირდი და ვეღარ ნახე, ახლა შევპირდი რომ აუცილებლად ამოვიკითხავ მეთქი და სანამ ახლა ჩვენ მსმენელს გავესაუბრებით იქნება და ნახო. საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, თაკუნია. ქალბატონი მაყოლა ისევ და ისევ ხო წი? საღამომშვიდობის, ბატონო ანგონ, მოგესალმებით ყველა. ყველაზე მხიარული რადიო მსმენელი, ენერგიული. Lali. Kargit. Yeah. Meore adamianim. Meore ani 1987 28 dekemberi. 28 dekemberi. 28 dekemberi, shvili-shvilia, chemi da interesen chos moviqvan tu ara. Ki batono, ramdeni tslis aris ekhla? Madis sakhentabar setqvit, Nika dekanoizer. Nika dekanoizer. Ei, bătăno, cărgit, madloba, guismenet, te-ai hrănit pasuhet, madloba, pericit, cărgit. Cărgat zande vodet, n-a hrănit dis. Tam și dobet, ca bătăm aqualas. Tam n-a hrănit, ahla, amuri, adam, ieris, bedi. შეგახსენებთ რომ ყოველ 4 შაბათს 5 საათზე შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენს Viber ნომერზე 5986567000 ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არდაიდარდო და დაგვირეკოთ 2 27 47 47. პარტნიორულ ურთიერთობებში ნიკა დეკანოიძეს განსაკუთრებული ბედის პრობლემები არ გააჩნია, ამიტომაც შეგვიძლია ვთქვათ რომ აუცილებლად მის ცხოვრებაში დადგება ის დრო 30 წლამდე, ზუსტად პერიოდი შევიდა თქვა, მაგრამ 28 წელი იქნება მის ძალიან გარდამტეხი პერიოდი სხვა მიმართულებებითაც და პარტნიორული ურთიერთობებისთვის გარკვეული ცვლილებების მომენტი. ამიტომაც აუცილებლად დაუჯახდება, მგონი, ვფიქრობ და ძალიან საინტერესო ტენდენცია ჩანს, რომ წინა წლის ენერგიიდან უკვე მის ცხოვრებაში გარკვეული ცვლილებები შემოვიდა ამ სფეროში. ამიტომაც ყველაფერი კარგად იქნება. რაც შეეხება ლალის, ქალბატონ ლალის, ხო? ნახოთ, აბა, აქ რა გვაქვს. აჰა. შეთუშეს აი ვერ მივხვდი ჩვენს სმენელზე, ერთ-ერთ სმენელზე იკითხა თუ სხვაზე. საინტერესოა. Ხო, ნახ ცოტათი რაღაცნაირი ენერგიები გვაქვს, ესე იგი 20. Ну,
Kibata, nu, anu, șemdegit eli, mistuis i kneba pozitivuri, ese șegule au mișnut, zogadi poni, zogadi mdgomare obis, ca un job se baiau deba, rtuli perioade, am stvași, rtuli ara, nu, როცა ახალი უნდა შეუწყოთ პერიოდს, როცა უნდა შევინარჩუნოთ სიმშვიდე, ეს არის თებერვალი, მარტი, აპრილი. Პერიოდი, როცა შეიძლება წარმატებას მივახციოთ და გაუმჯობესეთ, მე-6 თვიდან წლის ბოლომდე, ამიტომაც ამ პერიოდებს საკუთარი ყურადღება დაუთმოს და თუ რამის მისწევა სურს, წლის მეორე ნახევარში უფრო მარტივად შეძლოს. Da, acum modi davanos, odcem de gheot șabat, mașin, da, ne-l oca davem și după ce ați radio musmene leps. Așem de gheot șabat, ce în bagrze lept, înțelis tendenție de saubar, să am înțelis sora. Și geame basta, mum zade basta. Și geame basta, mum zade basta, era carca. Cuite, și să vă amisat, ce în bagrze lept, prognozire basta, vist, vist, rogorița lecne, ba amita mați activură, tak virecet, tak ui mesice, tik avit cuente, ce înțelea, gucor hart, cuente. Kiqarvart vkhedavt da amitomat chven viknebit betnerebet. Shemde gotkhshavat amde gemshidobebat gadatsema gzajvaredini matloba.